საფრანგეთის მინისტრთა ახალი კაბინეტი ყავს განახლებული შემადგენლობის შესახებ განცხადება ელისეის სასახლის გენერალურმა მდივანმა კლოდ გიონმა გააკეთა. ახალ მთავრობაში მნიშვნელოვანი ცვლილებები არ განხორციელებულა, თუმცა მინისტრთა რაოდენობა 37-დან 31-მდე შემცირდა. Საფრანგეთის პრეზიდენტმა ნიკოლა სარკოზიმ თავრობის ახალი კაბინეტის ჩამოყალიბებისას საგარეო საქმეთა და თავდაცვის მინისტრები შეცვალა. Საგარეო საქმეთა მინისტრი ბერნარ კუშნერი მიშელ ალიო მარიმ ჩაანაცვლა, ხოლო თავდაცვის მინისტრის თანამდებობა ალან ჟიპორმა დაიკავა. Საფრანგეთის პრეზიდენტმა ყოფილი პრემიერ-მინისტრი ფრანსუა ფიონი კვლავ პრემიერად დაასახელა და ახალი მთავრობის ჩამოყალიბება დაავალა. Министрата кабинета из Данарченма фигурема танам дебовеби шейн нарчунес. Кристин Лагардма экономикис Брис Ортепонки шинага сакмета министрис танам дебовеби шейн нарчуне. Алан Жипури зинам тавробаши премьер-министри иго, холо Мишел Алио Марис юстициис министрис постиекава. Საფრანგეთის მინისტრთა კაბინეტი 13 ნოემბერს გადადგა ქვეყნის პირველმა პირმამ თავრობა დაითხოვა და პრემიერ-მინისტრ ფრანსუა ფიონს უფლებამოსილება შეუწყვიტა. Შემდეგ კი კვლავ პოსტზე დააბრუნა. Франგული მედიის ინფორმაციით მთავრობის შეცვლას ნიკოლა სარკოზი ჯერ კიდევ მარტში გეგმავდა. Საფრანგეთის პრეზიდენტს მთავრობის იმიჯის გაუმჯობესება სურს, რომელმაც სოციალური პოლიტიკის გამო მოსახლეობის უმრავლესობის მხარდაჭერა დაკარგა. Კერძოდ საუბარია საპენსიო რეფორმის გატარებაზე, რომელსაც ქვეყნის მასშტაბით მასობრივი პროტესტი მოჰყვა.